დღეს ხუთ შაბათია 22 საათი. ცხვარა კურსი გია ჯაჯანიძესთან ერთად დაიწყო. შეცვლილი პროფესიები. თუ როგორ გაართვეს თავი ჩვენმა სტუმრებმა ექსპერიმენტს, აუცილებლად ნახავთ ჩვენ შოუში და მეც მივიღე ექსპერიმენტში მონაწილეობა. მე ვიყავი მებაღე. ჰელ იმედის ეზოს ბუბლი. ახლა წარმოგიდგენთ სტუმრებს, რომლებიც ინტერნეტ სივრცეში ძალიან პოპულარულები გახდნენ. და მერე ჩვენ ეს ავიტაცეთ ტელევიზიებმა. მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა რომ მოგზანდით. სოსო, როგორ ახარ? აი ვარა, ხო როგორ ძანდებით? რა ვიცი, მეც ვარ. უკეთესად. უკეთესი, უკეთესი. რა შეიცვალა შენს ცხოვრებაში, რაც პოპულარული გახდი? სიკეთე, ხალხის სიყვარული, თბილი ურთიერთ დამოუკიდებლობა და ყველაფერი. რამდენი წლის ხარ? ეხლა ვარ 53-ში. 53 წლის ახარ. ცოლი მოიყვანე? არა კაცო, ჯერ არა. ჯვარი წერია ჯერ. ჯვარი წერია, ჯვარი წერია, რატომ? რატომ? არა, ჯერ არა, სექტემბრისთვის. დამბადიჟებ ქორწილში. ვაიმე, უკეთეს. ელა ფერი კარგა. სოსო, რა მაინტერესებს შენი შეყვარებული, როცა გაიცადი და დაახლოვდით? გამღერებს ხოლმე, უმღერი ხოლმე სიმღერა. ჩემი შეყვარებული ჯერ არა მყავს და როცა მეყოლება გეტყვი. ხო, მაგრამ სექტემბერში როგორ უნდა მოიყვანო თუ არ ხარ? კაცო, აგვისტოში ერთად წავალთ სამოგზაუროდ და ვისთან? ვისთან? ვაიმე. ეროტიკა, ეროტიკა. რა არის ეროტიკა? აი ხალბატონია. კარგი ხალბატონია. იცნობ მაინც? ვაიმე. ისმით რუსეთ თუ რა? ზოზო, მან სადაურია ის მაინც თუ იცი? სადაურია? კარენოი დუშელი. კარენოი დუშელი. ზითვი აქვს თუ არა? ზითებს არ ატარებდა ჩვენთან. რატო? არ ვიცი, ახლა ეგეთი ის შენ უნდა უყიდო მანქანა, ჯიპი. სხვათაობა, ეხლა. სხვათაობა. რამდენი წლის არის შენი შეყვარებული? 33. ეხლა იგონებ ხო უცბად? არა, 33-ისა. კაცო, არ ვიცნობ, არ ამყავსო ჯერო. არა, ვიცი წლოვანება რომ 33-ის. სოსო, მაგას იცი რა ქვია? ჩემ დროს მაგასეც ერქვა რომ აი თვალი დაადგა. ანუ თვალი დაადგი ვიღაცას. ვაიმე, ბავშვობიდან მე მიდგა, მაგრამ მამამისი ძალიან მკაცრი არ მატანს. მართლა? სანამ თბილისში ბინას არ იყიდიოდა, რა ვქნა, ხვარდა ვერდები. სადმღერი ხარ ხოლმე? აი ძირითადად სადმღერი ხარ? აი გამოძახებით. გამოძახები? კი, რა თქმა უნდა. სად გამოგიძახეს ხოლმე? აი რესტორანთ, აი ცეც მალაპარაკე კაცო. რესტორნებში რავი, სადაც იტყვიან და მიძახებენ ხოლმე და იქ. და რა ღირს ერთი სიმღერა? არა, სიმღერა არა. ეს არის აი შოუ რო წაიყვანო, თქვა. აა, შოუ მიყავს ხოლმე? კი, ჩოულებრი რო გამი. ერთხელ ჩემი შოუ უნდა წაგაყვანილო. ვაიმე, დიდი დოზით. მოდი ახლა შენ თქვი გახსენი გადაცემა. კი ბატონო, მოდი. შეიძლება? კი. მოდი აქ დადეთი, მიესალმე მაყურებელს. ხო. და სხვა რა კურსი წარადგინე, აბა, და თქვი ტექსტები რაც გინდა. ბაზარი არ არის. ვითომ გიახარ ჯაჯანიძე? ეგო, რა თქმა უნდა, ვაიმე, არავ გევარ, მაგრამ რა შემეცლება? მიდი დაიწყე. მაგრამ მიყარხართ, აი ქართველებო, 4 წელია. სუპირველად როგორ მოვიდი, ძალიან მიხარულა. ყველა სურათს იღებდა, ყველა რაღაც სიტუაცია იყო მიხარულა, მაგრამ ეხლა რათა დრო და დრო რო გადის, ხო იცი, მე ხატო გადაცემა წარადგინეთ, გო გითხარ, გაილექსეთ, გო ის როარ გითხარ. გადაცემა როგორ უნდა წავიდეს? აი, წარადგინე სხვა რა კურსი, ვითომ შეხარ გია ჯაჯანიძე. მიდი და რა უნდა ვილაპარაკო? არა. გამოაცხადე, აი გაიხსნა, გადაცემა დაიწყო. სხვა რა კურსი და გამოაცხადე, რომ გადაცემა იწყება, მიესალმე მახლობელს. გადაცემა იწყება, ყველას გესალმებით, ყველა მიყვარხართ, ყველას დიდ პატივს აქცემთ. დიდი დოზით მიყვარხართ ქართველებო, აი მეტი რა ვთქვა. ძალიან მიყვარხართ, უკეთესისკენ ყოფილიყვეს ეს გადაცემა. მეც არაფერ ვიტყვი, აბა რა გავთქვა მეტი. მოდი, იმღერე. კი, გენაცვალე, მიკროფონი და იმიჯანი. აბა გულიანკი, ყველას ენაცვალეთ ყველას. Thank you.
ხაცნობას ვერ მალა რასლულობა შენგან ფარული რიდაგინ კიცო არ ყნობისალა რიდაგინ კიცო ეს ყვარული მიყარხარ კითხა თაი ჭირი კითხრა მაიც არ გესმის შემერ ფიალი გულიანკი აბობო კრემუტოვაში გადარე ჩამხრალი გემი შემი სიკვილი ჩუბა გახარე შეშე მოგელო სიცოცხლე ჩემი შეშე მოგელო სიცოცხლე ჩემი თქვენ შემოგელო სიცოცხლე ჩემი გულიანკი ბასვიცი ვერ მინდა მიშლი რაღან უცნება მარდო ჩემია უცნებით მაინც ვიქნები შენი უცნებით მეტი რადამ ჩენია სწორდე მარდო რაღან ონია ამქანაზე სულის დარება აქ შორდები უბეკ შორდე სიცოცხლე ჩემი შეშემოგელო სიცოცხლე ჩემი შეშემოგელო სიცოცხლე ჩემი შემოგელო სიცოცხლე ჩემი თქვენ შემოგელო სიცოცხლე ჩემი შემოგელო სიცოცხლე ჩემი ჩემო ქართველებო თქვენ შემოგელო სიცოცხლე ჩემი დიდი მადლობა და მიყვარხართ სულელა დიდი დიდი მადლობა ძიალაბებო მოკლედ თქვენს ჩვეულ ფორმაში ხართ როგორ ბრძანდებით ძალიან კარგა თქვენ ცხოვრებაში რა შეიცვალა რაც პოპულარული გახდით და უკვე მთელმა საქართველომ იცის თქვენი ნიჭი შესახებ დიახ სიხარული შემეცვალა ის მეხარია სულ кейფობაში ვარ кейფიში სულ სიხარულში ასე გაგატარო ღმერთმა სულ ყველა кейფი გიყვართ кейფი ძალიან მიყვარს რამდენი წლის ბრძანდებით მე 50 წელი სულ რესტორნებში რუსთავი გინდა კახეთი გინდა თბილისი გინდა შემოვლიდი მაგრამ რესტორნებში მღეროდი დიახ ეხლა რამდენი წლის ბრძანდებით ეხლა ვარ 82 წლის 82 წლის ვარ ალბათ თქვენ მეუღლე ყავთ არა მე მეუღლე 23 წლის ვიყავი ჩემი გოგო არის ეხლა 56 წლისა ეგ ამყავდა 10 თვის დავათ იყო ძალიან და ექიმა გამიწერა თბილისში. დიახ. წამოედი თბილისში მე წა 2 თვე. ამ 2 თვეში ჩვენ კიდით ვიდეკით მე ქენი ხმარი. ხო და ვიღაცა გოგო გაიცნო, ხო ქალები უყვარდა მაგ გათახსირებულს, მაგ ჭატრახშვილს. და წაგართვა? ამართვა ხო და მე იქ რო ვიყავ გულმა გამიგო რაღაცა მიგძნო რომ ჩემს თავს რაღაც ამბავია. ექიმე ბავშვი დაუტოვე ხალხსა ამ ხანაგებს მე უთხრა მე ბორნეში უნდა წავიდე რაღაც ამბავია ჩემ თავზე ჩამოვედი ხალხი გამემნება შენი ქმარი ვარ ვიღაც ქალი მოვიდაო და წაიყვანა ეს შენი ქმარი წაიყვანა ყველაფერი წაიგო და წავიდა მეორედ აღარ გათხოვდით მეორედ გავთხოვდი მე 2 წლის მე რო ვიღარ გავჩედი მიყვარდა ჩემი ქმარი და ვერ გავჩედი ბოლნიში წავედი კოდაზე მუშაობდი ეძებდით თქვენ ქმარს ეძებდი მე რო ჩამოვედი მოვიკიცხე
წავედი და მითხრესო სოფეშია. რომ მივედი იქ თაკეთ მიკითხე ამის სახელის საცხოვრს, აი აქა ცხოვრობს. დაუძახი არც ქალი გამოდის, არც კაცი. ხო და გამოვიდა მე ბოლოს ეს ქალი და ეს მერება. რაგნებავს? ლამდებავს მე უცხაი და ორი თვე ქმარი გათხოვე. გათხოვე ქმარი ხო? ორი თვე გათხოვე. დამიბრუნე ჩემი ქმარი. ლამაზი ქალი იყო? ისა? ხო, არა უშარა, კი, ლამაზი. ხო. და რა გითხრა მე? ლამაზი. რაო? რასამო? მართლა? შენი ქმარი იყო, ახლა ჩემი ქმარიაო. შევიდა და სახში დაკეტა კარები და აღარ გამოსულა. მეორე ქმარი? მეორე ქმარიც გავთხოვდი, მაგრამ მე იმისი დედმამა ახლა მე ორი პატარა შვილი მყავდა. ფეხძიმეც ვიყავი ქმამორ და მტოა ხუთი თვის და ბავშვი პატარა ხეში მეჭირა, ხო? მოწავედი კონდაში მე იქ კაი ბიჭი შემხვდა. ჩემი წორი იყო ისიცა და მითხრა ორი შვილი თანახმა ვარ. შეგინ მე ვო შენთან ერთად ვიქნები, ვიცხოვრებ. მე უცხარი, მე ორი შვილი მყავდა. შენ ახალგაზრდა ბიჭი ხარ და რა გინდა რომ ჩემი შვილებით ხო. შენ რა გინდა თანახმა ვარ, ვიცხოვროთ ესე ისე და მე ცხოვრობდი ცოტა ხანი რა, 1-6 თვე, 7 თვე, 10 თვე ვიყავი. მე ძმები ყავდა მაგას, ხუთი ძმა. მარტყოფელი ბიჭი იყო. რო გაიგეს რომ შვილიანი მოიყვანა, მამამისმა უცხლა ეხლა თოფს გამოვიდა, აი ერთი მამიყვანოს აქაო. თოფს გამოიყვა ერთად მოკლა. მაშინ მოდაში არ იყო, ბაბო, მოდაში. ერთად მოკლა და მეორესაცო. მესამეთ როდის გათხოვდი? მეორე არა. აღა? არა. რა მაინტერესებს? აი ესეთი მძიმე ცხოვრება გქონდათ. სულ მაინც მხიარული იყავი? აი სულ მიყვარდა მხიარულობა. სულ მიყვარდა ჩონგური მეჭირა ხელში და სულ უკრა. აი ამდენი ტრამვა გადაიტანეთ. აგიცრუბდათ გული კაცებზე? კაცები არ მაინტერესებდა. არა. აბა აბა კაცი არ მაინტერესებდა. თვალი დასანახავად მეჯარებოდა. ბავშვების გადამყევიდან. ფულს რით შოულობდი? ფულ დაკურაჩი შოულობდი. აა ესე იგი თქვენ მთელი ცხოვრება უკრავდი. უკრავდი 50 წელი სულ რუსი რესტორნებში. ჰალალი კალი ვიყავი, შრომელი არც ბოზი არც გათახსილული არც არაფერი. წესიერი ქალი და გავზარდა ეს მე ორი შვილი. მე მესამე სამისგან გამიჩდა. მესამე სამი შვილი მყავდა ორი ბიჭი ერთი გოგო. ა შაირებს თქვენ თვითონ იგონებდით თუ? თუ ჩემი დაწერინებია. მოდი დავიწყოთ ახლა. დავიწყოთ. დავიწყოთ. ეხლანდელი ფიჭები და ქოჩორგაცკეპინები, პირში პაპიროსი უდენ ჯიბე გაფხეკილები. ეხლანდელი გოგონები სახში ჩუმათარია, ქმარების ეპარანჭებია და თურქეთის კენდადია. ამაღამდელო ღამეო, ნუგა თენდები მალეო, ქალი ყავს ნაქირავები, იქნე მასრო რამეო. მიდის მოდის პავაროტებს აკეთებს, ვისაც კარგი ბიჭი უნდა მარტო ვანო გეა ჩვენი გია აკეთებს. ერთმა გოგომ შამამჩივლა არ მოვიხდი ნიღავსაო, ამ სეზონზე თუ არ გავხოდი დავიფხრეცავ ნიფხავსაო. სულიყო და უკრეფია ქლიავი, ნიფხვის ტოტი გახეოდა შაზდიოდა ნიავი. მაღაზია შიშავედი მოვიკითხე ხალვა, განამართლა ხალვა მინდა ნათელა შვილი შალვა. ამ გაბა შამი გერა ზედ მომივლო გოსდები, დედა ჩემო გამათხოვე თორე გაგი. მასწავლებს ნუ გაყვები ციგნის კიცხვას უნდება, მარჯვნივ რო დაუწვევი და მარცხნივ გადაბრუნდება. გადვიხედე ხიდი იყო ჩატეხილი, ახალგაზრებს რა უნდა უთხრა, ბებრები ვართ ატეხილი.
ჩეკა, შენ გახდი ძალიან პოპულარული და ვეფხისტყაოსანი გარეპე. როგორ შეეხე, ან არავინ გითხრა, რომ ესეთი რამე არ შეიძლება, თუ პირიქით მოეწონა ხალხს? ისე სპონტანურად მომივიდა ეს აზრი, რომ არც არავისთვის მიკითხავს და რა ვიცი, არც მოველოდი ასეთი გამოხმაურება რომ უყვებოდა. ქართულში მქონდა სასწავლი, ჩვეულებრივად რაღაც გონებაში გავრითმე და ისე მომეწონა, მეთქე ყოჩახშოთა. ყოჩახშოთა, ხო? სახში რა გითხრეს? Ну, да, ჩემი ფილოლოგია. თავიდან რო ნახა, თან გაეცინა, თან ეხა შოთას რო შევეხე, მაინც ისე ეხა მუშა. მაინც მომიწონა, ყველა მომიწონა, არ ვიცი. მაინც რაღაც ახალიაო. Ну, მოიხსენება ინტერნეტ სივრცე, როცა ვიღაცა რაღაცას აიტაცებს, ამაზე ატყდება ერთი ამბავი. არ იყო ლანძღები, რომ როგორ გაბედე და როგორ შეეხე? იყო? ანუ ეს პოპულარობისთვის არ გაგიკეთები? არა, რა თქმა უნდა. სკოლაში რა გითხრეს? მასწავლებელმა გამაჩერეს და აი მეკა შენი ვიდეო ნახე, ეს რა მოგაფიქრა, ეს ყველა მომიწონა, ცუდი რეაქცია არავის ქონია. რა თქმა უნდა, ამას არ უყურებ, როგორც ქართული რეპერი და ქართული, ანუ უფრო იუმორისტული კუთხით ვუდგები ამ ყველას. როცა რეპავ, რა რეპავ იმას, რაც გაწუხებს, აი რა გაწუხებს? მაგალითად, წონაზე მაქვს, წონის პრობლემა მაქვს. წონაზე მე რეპავ? კი, ახლა მამსურს. კი და რა ვიცი, გამოცდები. ეროვნულებს ვაბარებ წელს. ა გარეპოს არ გიჩენია დიეტაზე იყო და გახდე? მიჩი. რა თქვით? ცოტა ჭამე დიდი და საღამოთი და ჭიო. აი ბებო, რეცეპტი. ო, აბა რა, აღარ გასწუხდები. ძალიან. გავხდები, გავსკვდები, გავ. მე ამხელაპონი მყოფილი ესეთი მაგალითად, მე ჭამდა ამ. ა, სხვათაშორის წარმატება მინდა გისურო და ეხლა ცოტა უცნაური რამე მოხდა. ჩვენ გვაქვს გადაცემა, დღევანდელი გადაცემა, შეცვლილი პროფესიები და მოიხსენება ტელევიზიაში არიან პროდიუსერები, რომელიც გეგმავენ გადაცემებს და გადაცემის სული და გულები არიან და ადამიანი, რომელიც ყურზე მაზის, ესეთი ტერმინია. და ეხლა შეცვლილი პროფესიით ყურზე მაზის ნიკოლოს წულუკიძე. ალბათ იცით, ნიკა წულუკიძე. საზოგადო, საზოგადო მოღვაწე, ძალიან კარგი პედაგოგი, ტელეწამყვანი, ძალიან ნიჭიერი კაცი. დიდი სიყვარულით გამატონოსიავა ყველას. მოდი ეხლა გავრეპოთ. გავრეპოთ. ძალიან მაინტერესებს. თქვენ შოუსთან დაკავშირებით რაღაც პატარა რეპი შემიძლია. მომიწვიეს ჯაჯანიძის შოუში, მიზაზი არ ვიცი რატომ, არც გამიხდია და მიგრევია ოჯახი, ვეფხისტყაოსანი გავრეპე მარტო. ყველაზე სკანდალურ შოუს იმედია უყურებთ არ გაცდენ, ყველა მჩართეთ ტელე იმედი ხუთშაბათს 10:00-ზე. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. ნიკა ისევ ჩართულია და მეუბნება, რომ ძალიან გაქო და გითხრა, რომ ძალიან ლამაზი და ნიჭიერი ხარ. ძალიან დიდი მადლობა. გაიხარე. მანიკო და ნინო, მოგესალმებით. ძალიან პოპულარულები ხართ და ძალიან ბევრი ნახვა აქვს თქვენს ვიდეოებს. ერთ საღამოს ვიჯექით მე და მარიამებს, საუბრობდით ერთ-ერთთან სახლში. და მომენტალურად გადავწყვიტეთ აი იმ მომენტში, რომ რაღაცა ვიდეო გადაგვეღო. უცებ. გადავიღეთ ვიდეო, რასაც ქვია მაიმუნობა, ჩვენთვის გაგვეცინა და დავდეთ Facebook-ზე. ჩვეულებრივად და ლინკი გავგზავნე რამდენიმე ადამიანს, ეს იყო ჩემი დეიდა შვილები, მარიამის მეგობრები, უახლოესი 5 ადამიანი მინიმუმას, რა ვთქვი. ვდილას ავდექით და ანუ გვერდზე სადაც დავდევით ეს ვიდეო, სამი ვიდეო იყო, მაიმუნობა. დაგვხვდა 500 ლაიქი თვითონ გვერდის და ნუ ვიდეოებზე შესაბამისად. მე მოგვეწონა, ასე რა თქმა უნდა, ჩვენ არ მოელოდით, რომ ლაიქები ექნებოდა ამდენი? არა. იმიტომ რომ არ დაგვიგეგმავს ეს, იმიტომ რომ აი ჩვენ ლაიქების გამო და პოპულარობის გამო, არა. ჩვენ ღადაობდით მთელი ბავშვობა. ჩვენ ერთ მერხსეც არ ავიგვსავდა. სულ ღადაობთ. შეიძლება მოელოდით მეგობრების გარდა, აუ რა кай ხარ და რაღაც. მერე და მერე რა მოხდა? როცა ნახეთ ამ ხელა გამოხმაურება, მოგეცათ სტიმული. მერე და მერე აღარიყო. ერთ თვეში, ერთი თვე არისო გასული უკვე, რომ ქუჩაში გვწნობდნენ, ეს ელემენტარული რაღაცა. ორ თვე ნახევარში 50,000 ოფიციალური ლაიქი ჰქონდა და 1,000,000 ნახევარი ფოსტრიჩი, რასაც ქვია, ნახა საქართველოს.
ძალიან ხშირად არის ხოლმე, რომ აი კარგები ხარ თუ ცუდები ხარ, მაინც ილანძღებიან ადამიანები. არის ხოლმე სტანდარტული ფუსოფლელები. ამგეს რა გაათხოვებს. ხო, არადეს თემოდერის. ყველაზე მაგარი არის მეტი საქმე არა გაქვთ? 15 წამიან ვიდეოს რა საქმე ჭირდება? მეტი საქმე არა გაქვთ? რა პროფესიის ხართ? მე ექიმები. ექიმები. კი ბატონო. როგორც მე ვიცი, ჩემი პაროდია გააკეთეთ თქვენ. კი ბატონო. დაიწყეთ. არა, პაროდია არ ყოფილა ეს. რა იყო აბა? ჩვენ გვყავს ერთი პერსონაჟი მანიკოზე, ჩვენ გვერდზე. ერთ-ერთი, რომელიც არის კითხავი ზოია. ძალიან პოპულარული პერსონაჟი არის და ხშირად ზოიასთან მიდიან. მე რაღაც თემაზე. და ამჟამად თქვენ მოგიწიათ მისვლა ბატონოგია. კი ბატონო. გავარჯობა ზოიჩკა. შოუს რეიტინგისთვის არ მოსულთ. მოდი, დღეს სავსე მთვარეზე დადგები ფანჯარასთან. დაიკავებ სარკეს, ჩაიხედები. მერე და მოიხსნი მაგ ბროშკას გულიდან და ვისცივ და მაყურებელს თანი. ეხლა რამე თუ შემოგთავაზებთ ესე სპონტანურად შეგიძლიათ რაღაცის გაკეთება. მიდი დაიწყე. არა, ახლა მას ეს სპონტანურად ვერ ვიზა. ხლა მასე არ შემიძლია, მაგრამ ამი თქვი სიმართლე. რაცაო ვიტყვი ახლა. გაგიმართლა გია. რასე ღირსენ შენი მდივნები გია? ხო. შენ არ პატიოსნები აციქნებიან აქ ნავშდები გონი? ა, დივას გავუმართლა? თქვენ გონიათ ან დივანზე პატიოსნები არ შეხედან? რა ვიცი, ახლობლობაში რო გაიგეს გია ჯაჯანიძის შოუში რომ მივდოდი, პირველი იგი მკითხეს რა მიქარე შვილო ამნაირი. ძალიან მაინტერესებს ქუთაისში რა დამოკიდებულება აქვს ჯაჯანიძის შოუსთან დაკავშირებით. ვიცი რა სამბავენ ახლა, აი ვიჭი კი არისო, მაგრამ ხან ახანო მეიცილოსო, მაინცო ებროშკაო, მოგწაო, ვიცი თვალიო რა. მოდი პირდაპირ მითხარით, კიდე რა სამბობენ? არ ვიცი, რა ვიცი. მარტო ბროშკა მეიცილოსო? მარტო მაგას არა. ჭიათურაში რა სამბობენ? ჭიათურაში უკვე რაღაც დადებითად არიან განწყობილა, მაგალითად ახლა ჩადიხარ თბილისში და ეს ჩამოსულები, აა ჩამოსული, არა აქ თავისი გადაცემა არ დგას თავისი ნაზე. აა ამას შეა ჭიათურა. და ახლა წარმოგიდგენთ საჩხერელ რეპერს. საჩხერელ რეპერს. ქალაქში ქაოსია. მოდი ჯერ წარგვიდგინე ვინ ხარ, რა ხარ, როდის დაიწყე და რა თქვი ესეთი რო? ვიდი ქელაძე, ქელა. დავიწყე სადღაც 8 წლის უკან დავიწყე, მაგრამ როგორც ასეთი გავაქტიურდი ეს 2013 წლიდან მანამდე ციხე რაღაც აკეთე იქით. ციხე რა, მე მოყევი აქ. ნუ ახლა ამ ეტაპზე სიმღერის პრემიერი თუ არ მოსული და ამ ეტაპზე არა, მოდი ციხეზე დასკვი 1-2 სიტყვა. რატო იყავი დაჭერილი? ყაჩაღობაზე. ყაჩაღობაზე და მოიხადე შენი მოდი. რა და არა, არ მომიხდია ბოლომდე. 3 წელი და 3 თვე ვიჯექი მოკლე. ვინ დააყაჩაკე? არ მინდა ამაზე ლაპარაკი. არა. ამ ეტაპზე არ მინდა და სხვა დრო შეიძლება. არა. აა, ნუ ეხლა ჭკვიანია, ერთხელ მოვიდა ეხლა პრემიერა სიმღერის, მერე იმაზე მოვა რომ ვიყაჩაღა და მოინანიე, ხო? კი, რა თქმა უნდა. ოცუხარ ეხლა. არა, მე საპატრიარქო შეწყალებით გამომვედი საერთოდ. აჰა, ესე იგი არა, ისედაც პროფესიით ხატმწერი ვარ. უბრალოდ მოხდა ისეთი რაღაც გაუთვალისწინებელი, არავინა დაზღვეულია რა ფრესკან და ხატმწერი თუ ხარ და ესეთი წესიერი გული გაქვს, მე მგონი ეშმაკი გეცადა. მოდი, რაღაც მოხდა რა, ესეთი რაღაც იყო. ესე გადავწყვიტოთ. მოდი, სიმღერასთან დაკავშირებით, რეპთან დაკავშირებით ვისაუბროთ. აი, ეხლა რა სიმღერასაც წარვადგენ, ზოგადად ეხება მთლიანად საქართველოს დღევანდელობას, რაც ხდება. მაგრამ კონკრეტულად არის ამ შემთხვევაში დედაქალაქს ეს სიმღერა. მოდი, ერთ რამეს ვიტყვი, მე ხო ძალიან გულახდილი ვარ და ამითა ვარ ცნობილი. პირველად რეპი რომ მოვისმინე, არ მახსოვს რამდენი წელი ვიყავი, მაგრამ მეგონა, ვისაც სმენა არ ქონდა და სიმღერა უნდოდა და უყვარდა, ის რეპავდა. არ ვიცი, ზეზე მე მაგალითად ეგრე არა ვარ. ნებისმიერი ჟანრი შემიძლია გავაკეთო, მაგრამ რეპი ჩემია. კარგი, მოდი ახლა მოუსმინოთ რეპს. და ვაჩვენოთ მაყურებელს. ჰელო, ქვენ გავშალეთ.
ის მეფელამ გადაუფრინა ბუდეს და ხიპიანმა პიცებან და თმაში კაპუტეს ბიჭი ქუჩაში ისოლეს მოკლე გაბას ჩურკეებს აგებული მთავრობა კი ხალსაბარეს ფუქნეს ია პარლამენტი მიდის ახლა უკან ყოველდღე გადენის ნახავ რესტორანსა თუ კანს ეგვიპტის პირამიდები ჩვენ ვიცხელი ბუმან ევროპაში და ნატოში თვითონ ჩვენზე ხან ალექსასტის ნამისუნი ხმაი ბალახი ბალახსამდენი უნახავს სტრახილი მოიბი ზაგაიფს უმრავლე კამახი ინდარმანიეს მოინატრა ბავშობა და ნახი მედიაში ძიმართება პროპაგანდა მარეგულირებელი კი გასაცობა მოსომის იჭეხება ნარგავები და იკორტელი შენდება ნაშასაც პროსონა სოთა ჭიბე თუში ზუ ბალახსასტი ის ნაგვესუნი კალაშია რაცა მოიწინე. ვაიმე, დავიწყოთ. ეს სიმღერას გაჩუქებ კიდე თუ შეიძლება. რამე. რა სიმღერაა? ვაიმე, უკეთესი, შენ გულს რო უხარია ისე. და არის ასეთი. ვაიმე. რაზია. კეიფზე და დროტარებაზე, აბა რაზე იქნება ეხლა. პირობას მაძლევ რო ცეკვა მომინდება? კი, ვაიმე, უკეთესი. შენ იმღერე და მედაც იალაბებო ვიცეკვებ. ბაზარნიეტო. კარგი. სისხამდილი თალიონზე ჩამოვიველი უბანში შემხვდებიან ძმა ბიჭები ერთად წავალ თუქანში გაჩაღდება ბურბარილი არ ნახული ნამდვილი ჩვენი ძმობის სიყვარული არ გვეგონო სადავილი დუქნები და დუქნები ღედაღამე ქვეია მაშკარა და ქაშერი Sherry, Avida, mami, jevi, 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 mami
დიდი მადლობა მომზადებისთვის. სურპრიზი, ნუ ეხლა არის, რა ქვია, სერიოზული ნახატი და რამე, მაგრამ შარჟია, იუმორია, მოგეწონება. ძალიან ძალიან დიდი მადლობა. მადლობა. გია ჭაჭანიძე. ჭაჭა, დიდი მადლობა, გაიხარეთ. ციცოცხლე და მიყვარხართ უყველა. გაიხარეთ. სიალაბებო, ერთი სიმღერა გქონდა, რომელიც მთხოვე რომ გემღერათ. ო, ეხლა ვიმღეროთ. ხობულეთი, აი Кто не знает мирный город, красный город, город Кобулет. Ай, са. Аба, дайцкет, огон, цота дро гвак. Кто не знает мирный город, красный город, город Кобулет. Кобулет и хом сакурорто адгилиари, ламаз-ламаз гогонебис тамалиари. Ламазла маскогоне дисамалиари Ерти чудиз не дахвеба ჩვენში გოგონებს ზღვაზე მიდის დილის ხალაც არ მოიფარებს სხვასთან წავა სხვას გაყვება სხვას გაახარებს ბიჭებიც კი მაძინაზე შოულობენ სხვას დარუსულად ეუბნებიან ნეზაბუდუას ნაპრაშაიუ პაცელუიუ მალიაიუ ვას ზავტრა პრიდიოს მე დახვდები შავი ზღვის პირას დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა ყველა თქვენგან ძალიან დიდი მადლობა მე ძალიან მიყვარს ადამიანები, რომლებიც რა ჩაიგრთო? იყო ეს კარგია, გეხო? რა ჩაიგრთო? გეხვეწები, გეხვეწები, გეხვეწები. ეს არის თავი სამარტი. ძალიან ყველაზე მაგრად მიყვარს.
გაგეცხინა ჩემი გახარება. ერთი წუთი დაჯექი. ეს იყო მართლა სიურპრიზი და ძალიან უცნაური რაღაც უნდა გითხრათ. ეს არის ერთადერთი სიმღერა, რომელ სიმღერასაც მე პირი. ოღონდ არ ვიცი რატო. ალალი როხანი ტუნტილი. პირველად რომ მოვისმინე, მე ინტერნეტში მოვისმინე და აი სერიოზულად წამომივიდა ცრემლები და მართლა ვიტირე. ძალიან დიდი მადლობა ამ სიურპრიზისთვის, რაც მომიწყო ჩემმა ჯგუფმა. ადა რა მაინტერესებს იცი? აი შეგიძლია მითხრა რამე, რატო არის ეს სიმღერა ჩემთვის ძალიან სევდიანი? შენი აზრი მაინტერესებს. ეს სიმღერა საერთოდ სოხუმზეა და აი ძალიან ისეთი გულში ჩამწდომია, იმიტომ რომ აფხაზეთი და სოხუმი, ანუ თვითონ სოხუმი ძალიან მნიშვნელოვანია და მტკივნეული თემაა საქართველოსთვის და ალბათ ყველა ქართველისთვის. და მე ვფიქრობ, ზუსტად ამიტომ არის რომ გეტირება ამ სიმღერას და ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრა. ძალიან დიდი მადლობა, რომ მოხვედი ჩემთან. უღრმესი მადლობა, მე შენ პირველად ხედავ და მე არ გიცნობდი და დღეის შემდეგ ჩვენ გვეცოდინება, ვიცნობ ერთმანეთს. და უღრმესი მადლობა მინდა გადაუხადო ჩემი ჯგუფის ყველა წევრს. ხეყაი ჯგუფივა, უკეთესი. ირაკლი, როგორც შენ თქვი, ფოტოსესიის გამო იძულებული გახდი რომ სამსახური დაგეტოვებინა. რა მოხდა? კი, მანამდე დაიწყო ესეთი ვითარებით, რომ ჩვენ გავაკეთეთ ერთ-ერთი მინერალური წყლის რეკლამა რა, ასე ვთქვათ და მან რა თქმა უნდა ძალიან დიდი პოპულარობა მოგვიტანა ამ გადაღებამ, რა თქმა უნდა ბექამ გადაიღო, ერთად ვიმუშავეთ, სეზონური იყო და რაღაცა პრიზი იყო ის, რა თქმა უნდა მოვიგეთ, არც გვეგონათ მოვიგებდით და ამ წარმატებამ ბევრი შემოთავაზებები წამოვიდა სხვადასხვა სააგენტოებიდან და ვიფიქრეთ, რომ რაღაცა ექნება ისეთი ყოფილიყო, მაგრამ არც იცოდით სამსახურ შემექნებოდა სამსახურში ესეთი პრობლემები. შინაგან საქმეთა ერთ-ერთ განსაკუთრებულ დავალებათა სპეციალისტი. რა მაინტერესებს? ხელშეკრულებას როცა მოაწერე ხელი არ იყო პირობები? კი, გადავალეთ თვალი, რა თქმა უნდა ეს როგორ არის იყო, მაგრამ აი ესეთი რაღაც თუ იქნებოდა, რომ ამ ფოტოების გამო ფოტოები ნებისმიერ ადამიანს შეუძლია ფოტოს გადაღება, რა თქმა უნდა, მაგრამ მე არც მაგათ არ ვადანაშაულებ, იმიტომ რომ თუ ესე იყო საჭირო რომ ესე უნდა წამოსულიყავ, მე ჩემთ მივიღე გადაწყვეტილება და მეთან წამოვედი, ხო, ეს არის. რა მოხდა, როგორ გახდი იძულებული? შენ თქვი რომ იძულებული ისეთი პირობები შეგიქმნეს, რომ შეძლო წამოხვედი. ეს რეკლამა რაც გავაკეთეთ რა, წყალის მინერალური წყლის რეკლამა. დამიბარა მეთაურმა, ერთ-ერთმა მეთაურმა და მკითხა რომ ანუ შენო ესე და ესე გააკეთეო, ესე ვიდეო გადაიღეო და ეს რაღაცები ჩვენ სამსახურში არის აკრძალული. მე ვთქარით როგორც წოდება ქონდა და რა თანამდებობაც ქონდა, ისე მიმართე და უთხარი რომ არ ვიცოდით ხო რა, ესე თუ იქნებოდა მეთქი ამდენი რაღაც თუ მოყვებოდა თქო, ამდენი აი არც მეგონა ისეთ რაღაც თუ მოხდებოდა და ანუ აღარ ვიზავთ მეთქი რა და შენო გონიო იქითკენ უფრო ხარ გადახრილი რაღაც შენი რეკლამებიო, რაღაცა ვიდეოების გაკეთებები, ფოტოსესიებიო, რაღაც შენი სფერო, მე ამ სფეროში უფრო ხედავ ვიდრე აქო და მეთქი გამეცინა რა თქმა უნდა ამ სიტყვაზე. ну ახლა იძულებით არა უკვე შენინები წამოსულა. მანამდე გეტყვით რა მოხდა რა კიდე. მე რომ დომებოდა სპეციალში ყოფნა და ჩემი ბიჭების გვერდში დგომა თქო, ეს თი რაღაც არც მენდომებოდა და არც ვიქნებოდი თქო რა. ხო არამე მიზეზი ხო არ ყოფილა და ეს იყო საბაბი. არა, უბრალოდ მე მოხდა ესეთი რაღაც რომ იყო მისტერ ვალენტინი, რომელიც თქვენი ყავით ერთ-ერთი ჟიური და მიზოდა გასვლა რა და უბრალოდ ვკითხე მე მეთაურს, რომ მეთქი შეიძლება მეთქი ეს თი რაღაცა გასვლა მეთქი. ეს ამას მოყვა ძალიან დიდი ჭორები და ძალიან ისეთი რაღაც და მე დამიბარ ამის გამო კიდევ იმ მეთაურმა რომელიც იყო და ჩავედი ეს მეთაურს. მოკლედ ის მეთაური გაგიწამებია. აი ეგრე გამოდის. არა, ისე ერთი ჩემი
მოსაზრება უნდა გითხრა. იქ სადაც ჩვენ მსახურობდი, ადამიანები არიან მოწოდებულები ვარჯიშისკენ. ეს აბსოლუტურად სხვა განსხვავებული სფეროა. მოდელობა, ფოტომოდელობა და ასე შემდეგ. ანუ ან ერთი უნდა აგერჩია, ან მეორე, ხო? მე მიხარია, რომ ეს მებრძოლები გავიცან, ისეთი გმირები გავიცან ჩემ სამსახურში. ანუ პრეტენზია არა გაქვს ფაქტიურად იმ სამსახურსაიდან? ძალიან გული მწყდება იმაზე, რომ ეს ვერ გაიგეს ჩემი ეს დამოკიდებულება, თორემ სხვა ისეთი არაფერი. უბრალოდ მეთაურზეც წყდება გული, რომ შენ იმეთონო ხო დამებარა მეორეს და ჩხუ ჩავიდა, რას მეუბნება. შენ ვერ შეეშვი ამ იმას მოკლეს და მეთქი ვერ შეეშვი, ან ეს თავისით ხდება რა, ეს თვითონ მოდიან. ანუ სხვადასხვა ფოტოგრაფები გირეკავენ, რომ შენ შეიძლება რომ გადაგიღო და რაღაც საქმოვიდე და რაღაც. ვერ ეუბნები რა, უარს ესეთ რაღაც არის. დღეს შენ გაცვია ფორმა. მე ჩემი ქვეყნის ჯარისკაცი ვარ და ჩემი ქვეყნის ჯარისკაცი ვიქნები ყოველთვის. მივეს და ყოველთვის დავიცავ ჩემ ქვეყანას, როცა გამოვადგები და დავჭირდები. ეს არ არის მნიშვნელობა. აქედან ნაშივკა იმიტომ ავიძრე, ეს ჩემი სამსახურში ნაშივკაა. მე აქ არასწორ აღარ დავბრუნდები. ფორმის ჩაცმის უფლებას ვერავინ ვერ დაუ, ვერც ერთ ქართველს ვერ დაუ, იმიტომ რომ ყველა ქართველი არის დიდი მადლობა. კარგი გამოდიოდი. დაფაქტ. დღეს ჩვენ შევიცვლით პროფესიას. გია ჯაჯანიძესთან ერთად. როდის ერთხელ შევძვერი ჩემპირატში, აი მაინტერესებს. ჩემპირატში ვერ შევძვე. რატო? შენ ხარ ამას ყველაფერს იღებ და გადაცემაში დავერ, ხო? აბა რა? უყურე გუშინ ბექას. გაიხადე პიჯაკი. კიდევ ერთი ექსპერიმენტი ჩვენ გადაცემას იღებს. ეკოფანგანი, მოკლედ ეკო. დია. ხელებში მაქვს ძალიან დიდი ძალა და მართლა 24 საათი რო ვარჯიშობენ და მთელი ცხოვრება რო სპორტულ ცხოვრებას ეწევიან, ისინიც კი ვერ მიწევენ ხელს, ასე რომ ეს უნდა მესმოდეს. მოკლედ გადაცემის თემა გვაქვს სასწაული. დღეს ჩვენ ძალიან ბევრი ადამიანები შევიცვლით პროფესიას. მე მერგო მებაღის პროფესიას. სხვათაშორის მთელი ცხოვრება ვოცნებობდი ყოფილიყავი მებაღე და აი ესეთი ლამაზი სამოთხე გამეკეთებინა ჩემი ახლობლებისთვის. შეხედეთ ამ ბუჩქის ტოტებს, ზოგიერთი ტოტი არის გამხმარი. ავიღებთ მაკრატელს და აი ამ გამხმარ ტოტებს შევაჭრით. მე წინა ცხოვრებაში ტელევიზიაში მუშაობდი. სხვა რაკუსი მიმყავდა. ოღონდ სახელი და გვარი აღარ მახსოვს, ვინ ვიყავ. თუ გინდათ აგისრულდეს სურვილი სიყვარულთან დაკავშირებით, ჩადექით ორ ბროწეულს შორის და ჩაიფიქრეთ იმ ადამიანის სახელი და გვარი, ვინც გინდა იყოს თქვენი. აუცილებლად შეუყვარდებით. როგორც ჩემი უფროსი მეგობარი ბატონი ვახტანგ ოქროშიძე ამბობს, ვისაც ბუნება არ უყვარს, მას სიცოცხლეც არ უყვარს. ეს არის უნიკალური ბალი, ძალიან დიდი როლი მივიღე მე ამ ბალის დამფუნებაში. ამასაც ასევე ზემოდან ვასხავ წყალს. ჩემებს გონიათ რახან მებაღე ვარ, მე ჩვევას გადავალ და არ გავიკეთებ ჩემ სამშვენის. ყოველ ხუთშაბათს 10 საათზე სხვა რაკურსი გია ჯაჯანიძესთან ერთად უნდა უყუროთ. თქვენ იქნებით ძალიან ბედნიერები. მოგესალმებით სხვა რაკურსი იბეძე. გია ჯაჯანიძესთან ერთად.
მე ვარ, რა თქმა უნდა, ზოზუ გაგიკვირდებათ, მაგრამ ჩვენ დღეს არ შევეხებით თემებს, რომელიც რაც წევს რეიტინგს, წევს როგორც გაუპატიურა ცოლმა ქმარი, რაღაცა ვიღაცამ ჯადო ყავის ქონი, ობობის ღვიძლის მეოთხედი, არა, უბრალოდ მაინტერესებს გია რა გვერდში. ზუზუ, მოკლედ გადასარევად გამოგივიდა. აი ძალიან კარგად გამოგივიდა. შანტაჟი? კი, შანტაჟი. მოდი ახლა რა გავაკეთოთ? იცი, წაიყვანე გადაცემა და ჩამოვარე ჩვენს ულამაზეს სტუმრებს და სიმპათიურ ნიკას. სულ შენები. ხო, სულ შენები, სულ ჩვენები. და დაუსვი თითო თითო კითხვა. აი რა კითხვა დაგება და უცბად. პირველი რას გვას გვერდჩის ჯაჟანიძე მოხდა. მე მაგალითად დღევანდელმა ექსპერიმენტმა დამანახა თუ რამდენ შრომობენ ჩვენი პროდიუსერები, იმიტომ რომ ყურთან ყოფნა არ ყოფილა ადვილი, იმიტომ რომ შენ მიყავს გადაცემა და უცბად ვიღაცა სხვა უფრო ლოგიკურად აფასებს, იმიტომ რომ შენ ხო გონია რომ რასაც ფიქრობ იმას ამბობდა, ხო შემთხვევაში ვერ აყალიბებ. მე შეიძლება ჯერ უკეთესად გამომდის, მაგრამ ვიხუმრა. იცი მე ჩემზეც ვიტყვილა სანამ აი მაინტერესებს ყველაფერი, იცი რა კიდე უკაი, მე მეგონა ბევრად გამწირავდა და რაღაცა სადღაც გამიშვებდა ბოსელში, იმიტომ ხო ცოტა შანტაჟისტია, გია და რაღაცები უყვარს და მე რაღაცა პროფესიასთან ახლოს მომცა მაინც ეს. ჩემთან ახლოს და კრისი? არა, ჩემთანაც ძალიან ახლოს იყო, მაგრამ იყო სამყარო რას ნიშნავს, იცი? რო დაიწყებს ერთი სტუმარი, აზრი უნდა დაასრულებინო და სიტყვის და სპანზე გამოაბნევინო და მომავთავრებინე ხარ რაღაცის საქმელი, თორე ბატონო ნიკა. პატიე. შენ ჩემზე პატარა ხარ, ბევრად. ხო და მადლობა მინდა უთხრა გიას, იმიტომ რომ ძართული ყოფილა ყურზე. იმიტომ რომ აი პულსაციას გძნობ რა და თუ შეხედე რომ რიტმი დავარდა, შენ უნდა ამოქმედო. წამყვანებიც და პარალელურად გადაცემის პულსაციაც და ამიტომ მე ეს დღეს პირველად შევიგზენი 10 წელია ტელევიზიაში ვარ, მაგრამ წელს პირველად მომეწა. წელს კიდე დღეს პირველად მომეწა შესაძლებლობა. აი ან უფრო დააფასებ აი ხალხს. ზუზუ 1-2-რად. სასწაულად რეიტინგული გადაცემის წამყვანი ხარ. ამდენ ლამაზ ქალს ხედავ. კითხვები არა გაქვს? დაუსვი რა რაღაცა ისეთი კითხვები. მე არ მიყვარს ამ იმაში შეძრომა პირადულში, თქვენ რო იცით წამყვანებმა. მე სად შემეძია? რომელ ერთხელ, როდის ერთხელ შეძვერი შენ პირადში? აი მაინტერესებს. შენ პირადში ვერ შეძვე. რატო? გიგა. ნუ დადი ხარ გეფეთები, დადეთი ერთ ადგილზე. აი ესე. ხوار ნერვიულობ. არ ნერვიულობ, უბრალოდ ვერ ხვდები რა, რა ზუზუ ვარ, გია ვარ. აი ეგ არის, არტისტი ხარ და ეხლა გააკეთე რა, რაც გინდა. მოდი, თიკას კითხე, აბა რასე კითხებ. აი შე რა გაინტერესებს? აი მიდი, ჩკუპან. ისე ძალიან მომწონს, ეხ ჩაის გადაიღო. კი, კაცო. მე ძალიან მომწონს ეხა ეს ამბავი, იმიტომ რომ არ არის ეს ჩემთვის უცხო, დიდი მადლობა შენ და რაღაცა თოთას. რატო მოიბრიცე ბროში? შენ ხარ ამას ყველაფერს იღებ და გადაცემაში დავერ, ხო? აბა რა? აი რატო გამაშარჟე ეხლა ეს აქეთ რომ რატო არ გაიკეთე ჩვეულებრივად? მაშარჟე, შენ ჩვეულებრივად რამე გიკეთია? აი მართლა მაინტერესებს, შენ ჩვეულებრივად რამე გიკეთე? ესეც რაღაცა ნახე, არა, ეს შენ გიხ. აი მოკლედ. თიკა როგორ ხარ? კარგი, როგორ ხარ? კითხო რაღაც. რაც გინდა? ახალი არის ვინმე? ჩემ ცხოვრებაში? არა. აი ძალიან არ ვერ კითხე კულისებში და ეხლა არ. ყველა რატომ მეკითხება სულ პირადზე? აი იმიტომ რომ მაინტერესებს, მიყვარხა ჩემ მე ხარ მომენატრე და ხალხს მოენატრე და უყვარხა, მიდი. აბა. კარგად ხარ მოკლედ? კი, ძალიან. აი ძალიან, აი კამერაში კი ძალიან კარგად ხარ, იმიტომ რომ მე მინდა შენ ძალიან კარგად იყო რა. ძალიან მადლობა. მართლა ეხლა რაცა ის ხორონიმო ტოროსა, ჯუხარიკოს არის, ბერაი თავარი მოწვევი ზუზუ ბეჟაშვილი. შეკითხვა რო დასვი ეხლა, აპასუხებიდე და თან მაგარი სატოპკე მოგცა. ეკითხები რომ ახალი არის რამე და უცბად იმის მაგივრად რომ დაიწყოს თავის შემოქმედებაზე საუბარი, უცბად ამობს პირადში, რატომ მეკითხებით პირადში? აი ეხლა წამოეკიდი ამას, წამოეკიდი. ცოტა ჩემენერო ვერიდები, იქნებ არ გამიბრაზდეს მე. კაი, მიდი. მიდი, ა მე არა, შენ მიდი. კარგი, კარგი. უყურე გუშინ ბექას. აი უყურე ერთხული მინდა ჩუმათმანის ბექას. უყურე და ბექას მინდა მიულოცო ესე თქვენი საშუალებით გაბედნიერება და ბედნიერება მოსურვა. რა მაგარი გოგოა, აი.
აი, ისა ძალიან ბევრი იწყებს ხოლმე რომ არა, ეგან კეთხო, ეგან კეთხო და ხა მე ხო არ ვარ წამყვანი. ეს და არ მინდა რომ თიკან გამი. ისე რა საოცარია საკუთარ ქმარს უსურვო. ბედნიერი. არა, ნუ საკუთარ ყოფილ ქმარს უსურვო ბედნიერება, ეს არის ძალიან მაგარი. მაგრამ მე მინდა თიკას უსურვო კიდე უფრო დიდი ბედნიერება. კარგი. ერთი წუთი მომისმინერა. ის ზაგეს რატო ლენინივით უნდა უნდა ვიდგენ. იქიდან გიღებს, იქიდან. სალომე როგორ? Suaremente esa me rogor khargol momenar. Kargat zalyan majloba. Shen rogor khar igive tema tva. Ara igive tema argit. Arginda? Ara. მაშინ სვარემე სამე გვა სალომე საოცარი წარმატება აქვს ეხლა და მაგის სალომე წარმატება სულ აქვს და სულ ექნება იცი როგორ მიყვარს მართ რაც ისე დაემთხვა მე არ გეგონოთ ეხლა ის კეთილშობილი რაღაცა შო არა ის ხალხია ვინც დაემართლა ჩემიანები არიან და სალომე ეხლა ახალი წარმატება მითხარე ახალი წარმატება მოკლედ ის არის რომ გახვდი ქვეყნის ანუ საქართველოს ჩემპიონი და აი გია ჯაჯაინძემ რა გაკეთებინა? სადადგმო. სადადგმო მე და მანიკას. სხვათა შორის ახს ხეთხართ ჩვენ აწყობილ სტუდიაში. ცოცხლად უფრო, ცოცხლად. ზეის შორს სადაა? აა რა გინდა, მე მითხარ, მე ვიქნები შე. ის ნორმალი იყო რაც დავიწყე. კარგია, კარგი, კარგი. ვერ გავიგე შე რა გინდა ჩემო. აი დაჯექი. დაჯექი. ამას ასეი. დაჯექი. ეგუნდოდა, ეგუნდოდა ეხლა. ოცხლად, ერთი მაინტერესებს შენი სიცოცხლე ეხლა, მიდი. გაიხადე პიჯაკი. მიდი დაიწყე სიცოცხლე. გაიხადე პიჯაკი. აჰა. მომეცი. შენ არ ახარ ამის ღირსი, ისე ამჭრელებდი და რასაშინელი. რაფე. ვა, თიკა როგორ. სად არის ბროში საწაიღე? აი ახლა კიდევ ერთი ექსპერიმენტი ჩვენ გადაცემას იღებს ჩვენი კოლეგა ულამაზესი გოგო ეკოფანგანი მოკლედ ეკო. დია. როგორ ახარ? კარგად შენ? აბა ახლა რა შვები? გიღებ. მიღებ? ცოტა დაბლიდან გადამიღე რომ მაღალი გავხდე, ცოტა ისედაც დაბალი ვარ. ეგ რა მამა? რაც გინდა კითხები დაუსვით, ისე მყავს ახლა გამოჭერილი რო. ფოკუსი აგერია, ფოკუსი აგერია, გაასწორე. გაასწორე. როგორ არა? ვითარ რა? მიდი ნიკა წულუკიძე მომეცი მსხვილ ხედზე, მომეცი? ეხლა ვე. მიხედი მინდა კაცო, დაატრილე ჩილო. მოიცა. ნუ აცანცარებ კამერას. ნუ მაბნევ ერთი წამი შენ. ეგო წერს მიარტყავ კამერა, ცოტა დაბლა დაწიე და ამოძრავე. მოძრაობა არ იცი ეგო? ვიცი, გაჩუმდი. შუაში ეგო, შუაში. აბატონო, ჰა, კია. აჰა. აუ, ნიკა, იცი რა ლამაზი ხარ? არასოდეს არ ყოფილხარ ესეთი ლამაზი. აბა რა იქ. მადლობა მითხარი. ეხლა ზუზუ მომეცი გადაცემი წამყვან ახლა რა დღეს. ეგო, ოპერატორი ხარ, ფილმს კი არ ვიღებთ, ესე ლამაზად რო იღიმები და თვალებს აკვარკვარ. ეგო, ეგო. აი. ნანაინა. საერთო ხედი მომეცი ახლა მთლიანად საერთო. ოპში, ოპერატორულ ენაზე. ხო, საერთო ხედი მომეცი. აჰა. და ახლა ჩამოიარე ნელ-ნელა. სალომე ჭაჭუა. აჰა. მანიკა ასათიანი. რიცი ყიფშიძე. ნელა. გაწიე თავი. გახსენით ან კადრი? ნიკოლოზი უნდა გამოვაცხადო? ნიკოლოზი მწარეთ უნდა გამოაცხადო. ჩემი ტკბილი ნიკოლოზ წულუკიძე. რუსა ბუზავაძე. ჩიკა ჯამბურია და თვით ზუზუ ბეჟაშვილი, რომელიც დღეს იყო გია ჯაჯანი. ეკო, ეხლა დაანებე მაგას თავი. მე რომ მიახლოვდა, შემთხვევით დედას გეფიქრები. დაანებე ეხლა თავი და შემოდი. შემოდი სტუდიაში, შემოდი რაც იცი ის გააკეთე, მოდი. როგორ ხარ? ყვავილი არ დაგეს ეკო მოდი აქ. ყვავილი არის ვარდი და ვარდი უნდა იზეს ცენტრში დაჯექი. კიდე ერთხელ მინდა მართლა ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადოთ, იმიტომ რომ ჩემი ძვირფასი პროდიუსერები, რომლებიც ყურში არიან და ზეციურ ხმას ვეძახი, ხან კეთილ კონტექსტში და ხან ას თუ ისე, ხან მეც და ხან ნათელს, მე ერთიორად კეთილ განწყობით განვისწრე დღეს კიდევ უფრო მეტად ას მაგათ, იმიტომ რომ რა რთული ყოფილა მათი პროფესია, გარდა იმ უამრავი საქმისა, რომელიც ისინი აკეთებენ ამ დალოცვილ ტელეკომპანია იმედის კედლებსაში.
ჩვენ ძალიან ბევრი ექსპერიმენტები ჩავატარეთ, ძალიან კარგად გაართვა ყველამ თავი და გარკვეული მიზეზების გამო თაკო ვაშალომიძე არ გახლავთ კიევშია ფლეიბოის გადაღება დაიწყო, წარმატება უსურვოთ, მან ძალიან საინტერესო ექსპერიმენტში მიიღო მონაწილეობა და აუცილებლად ნახავთ ამ ექსპერიმენტს. შემოხვდა სხვა რაკურსიდან ასეთი გამოწვევა, ასე დავარქვი მე, უნდა გავრეცხო მანქანები. წავედი, გამოვიცვლი. გასაცმოს, შეუდგები ძალიან მაგრად და ვნახოთ რა გამოვა. სიმპატიურო ბიჭო, მოდი, არ გინდა მანქანა გაგირებ, ხო? I'm sexy and I know it. I'm sexy and I know it. I'm sexy and I know it. რამდენია ჩემზე? ო 30 ლარი. მოგძანდი. ჩემ პირველი ხელფასი. სალომე. როგორი იყო პროცესი? აი როცა შენ სადადგმოში, აი იმუშავებდი სადადგმოში? რთული იყო? რთული იყო ძალიან, იმიტომ რომ საკმაოდ მძიმეა ხო მაგარას. ვეზიდეთ და გავასწორეთ ეს ჩვენი დივანი და კრესლოები, ამიტომ რთულია კი, მაგრამ მე მგონი რომ არ ვიმუშავებდი, იმიტომ რომ რთულია. აი ხედავ როგორ შრომობენ, აი ამხელა შოუს როცა ვდგავთ და მაყურებელი უყურებს ამას ყველაფერს, რამდენი ადამიანი შრომობს იმისთვის რომ კარგი სანახაობა ნახოს. მანიკა, კი, იგივეს ვიტყვი ალბათ, რომ რთული იყო, მაგრამ არა შეუძლებელი და ქალებსაც გვაქვს იმის ძალა, რომ შეგვიძლია ეს დივანიც გადავაადგილოთ და კიდე სხვა რაღაცებით შევასწოროთ. ალბათ არ ვიმუშავებდი ამ ეტაპზე, მაგრამ ანუ გაუსაძლისიც არ არის, ანუ ქალბატონსაც შემოგთავაზებ და დათანხმდეს არა. არა, ანუ ქალბატონსაც შეუძლია მსგავს სამუშაოზე დათანხმდეს ჩემი აზრით. აი ხო, როგორ რაღაცა სკამები, მაგიდები არ გადაგიადგილებიათ სახლში? კი, რა თქმა უნდა, სახლშიც გადამიადგილებია და აქაც რა დეკორიც არის გამოყენებული, ყველაფერი ჩვენ დავალაგეთ. ოჩახ. არა. არა, ყველაზე იცი რა არის, ხო, სიმართლეს გეტყვით, როცა ჩვენ ამ როლებს ვანაწილებდით, ფიქრობდით, აი ვისთვის იქნებოდა რთული და რაღაც ცოტა ძნელი წარმოსადეგი იყო, რომ თქვენ ორი ესეთი გოგო აი დაათხრევთ აი ამ სავარძლებს. რას ფიქრობდით მაგ დროს? მაგ დღეს შეხედე საქართველოს რას ლაბარაკობთ? სხვათა შორის, ჩემ შემთხვევაში მართლა შეცდით, იმიტომ რომ ვინც კი მიცნობს, ყველა მიცის, რომ ხელებში მაქვს ძალიან დიდი ძალა და მართლა 24 საათი რო ვარჯიშობენ და მთელი ცხოვრება რო სპორტულ ცხოვრებას ეწევიან, ისინიც კი ვერ მიწევენ ხელს, ასე რომ აი ხა ილო რას აკეთე? ხელი უნდა გადაუწიო ხო ამას ვერ მიწევენ? ერთი, ორი. აჰა. აბა რა. აი ახლა მაყურებელი ნახავს თქვენს ექსპერიმენტს, თუ როგორ მოაწყეთ სტუდია. ჩვენს უკან ხედავთ არელ სტუდიას და მე და სალომე ჭეჭუას დღეს სადადგმოს როლის შესრულება გვერგო წილად, ასე ვთქვათ, მაგრამ ჩვენ ყველაფერს ვიზავთ, რომ რაც შეიძლება სწრაფად და კარგად მოვახერხოთ ამ სტუდიის დალაგება. დავიღლებით ალბათ, მაგრამ მზად ვარ. როგორ ჩვენ დავლესოთ კარ დავალაგე? ცოტა სწორ ხაზზე მეკვეთ. ოღონდ მე არ მოვეჭყიტო შუაში.
აი, მე მგონი ცოტა აქეც უნდა გამოწია. აქე? ხო. აი. ას კამებიც დასალაგებელი ეს. ერთად შემთხვევაში სულხო მამაკაცები იღებენ ხოლმე თავის თავზე ზგავს სამუშაოს, მაგრამ ხალხებსაც გამოდი. კი. თამამაც შეგიძლიათ თქვათ რომ გამოგდი. ფაქტი სახეზეა. კი, ნამდვილად. სტუდია მზად არის ჩაწერისთვის ასე. კრისტი, აი ხა მოყევი როგორი იყო რო ეცხავდი თებშებს. ძალიან კარგი, იმიტომ რომ ძალიან მიყვარს. შენ სიყვარული პროფესია შეგირჩიეს. აი ჩემიც უნდა გიგიჟდება, თუ ჯურჯელს რეცხავს სახში. მართლა? და ყველგან გამირეცხე. აბსოლუტურად ყველა ჩემი მეგობრის სახში, ყველა სამზარეულოში. და იცი რატო გიყვარს თუ რა ჰობია ეს? არა, იცი ჩემი სტრესაუტი, რომ ვრეცხავ წყნარზე. რა მაინტერესებს? ოღონდ ძალიან ხარისხიანად. სხვათაშორის ერთი რამე მაინტერესებს, მე ვიცნობ ერთ გოგოს რომელმაც მითხრა ესეთი რამ, რომ ჭურჭლის რეცხვის დროს თუკი რამე კარგი იდეა მოსულია, ამ დროს მოუვიდა და რამე იდეები მოგდის, ისვენებ თუ რა თბილ წყალში როგაქ ხელები ის მოგწონს. არა, მარტო ეს კი არა, უბრალოდ წყნარდები. ჩემთვის არის, არ ვიცი, მართლა ძალიან საყვარელი, ერთ-ერთი საყვარელი საქმე. და არა მარტო ჭურჭლის რეცხვის, სარეცხვის გაფრენა მიყვარს ძალიან. ზომების და ფერების მიხედვით ესეც რაღაცა ჩემი რაღაცა სასო. რადია სახლისია ჩვენი. დაიცადე მაგა მაგას მეტყვი ხო? არგი ფიქრია? აი მაგალითად თავისუფალ დროს ნანიკო ხაზარაძე მიმტანად მუშაობს ხოლმე თავისუფალ დროს და ძალიან კარგად კარგ ხელფას იღებს. აი არ ქონია, ერთხელ არა ბევრჯერი მუშაობა, მაგრამ წელი მუშაობა. აი წელს მაგალითად ვიყავი ყაზბექში. ესე იგი, შენ ის თემა, რომ ქალი უნდა იყოს კუხნაში, არ გაღიზიანებს. არა, გააჩნიათ და ეს რაღაცა არ მომწონს. რა რაკურსი გააჩნია, რა რაკურსით არის. კუხნაში უნდა ქონდეს სვაბოდა. აჰა. თორე კუხნაში იყოს, უბრალოდ თვითონ უნდა გადაწყვიტოს რაკნას რა. არა, ეს ყველაფერი მოდის იქიდან, რომ ჩემი აზრით სამზარეულო იყოს ძალიან სუფთა, ანუ სახში პირველ რიგში ჯერ სამზარეულოა და მე დანარჩენი ოთახი. აი ადამიანები, რომლებიც ხედავენ იმედის წამყვანები, ოპერატორები ყველა, რას ფიქრობენ? როგორ აღიქვეს? ფიქრობდი მაგას არ ვიტყვი. არა, ნუ მოდით კითხოთ არა. და აქაც კი არ ვიტყვი. გადაცემაშიც კი არის. ამ გადაცემაშიც კი არ ვიტყვი, რას ფიქრობდი, როდესაც ქრისტე წოდა. რა ფიქრობდი? რომ დავინახე, რას ფიქრობდი, ეგ მაგას ვერ ვიტყვი აქ. მიდი, მოდი თქვი რა. როგორ თქვა? ეგეთი. ტუს დავადებ, მიდი თქვი. რა ტუს დავადებ? ტუს და დაადებ ტუს. ხო, მიდი, რა თქვა? აი, ქრისტეზე ვფიქრობ. როგორ ეცხავს ჭურჭელს? ოღონდ შიშველი სულ. სულ შიშველი? ხო. დაადე, ეხლა რას უნდა დაადო თუ შიშველს? სულ. სულს. აი ახლა ნახე ერთ რამეს გეტყვი, სხვაგან რომ მიდიხარ. ხანია თუ დგები მე ამ სხვაგან რომ მიდიხარ, ამ მოწმებ ხოლმე როგორი გარეცხილი ან. რა თქმა უნდა, აუცილებლად. კი არ ვამოწმებ, თუ არ მომეწონა არ დასტუმრათ ვიღაცასთან სახში გია სუფრაზე. შენ რა იცი? ნუ ახლა როგორ ჩემი მეგობარია ძალიან ახლო. ერთად რეცხავ ჭურჭელს. არა, ერთად არ ვერეცხავ. თაი თქვათ რაღაც უკვე ბოლოსკენ არის სუფრა. იწყებს რეცხვას ჭურჭლის. არა, სხვადასხვაში იცი რა არის. აი მე კრისტი, რა შვები როვინებია, კარგი ხარ ხო? არა, გიждები ამაზე, მე გიждები, ეხა დაანინდა და რეცხვა. მე მგონი ჩვენს ექსპერიმენტში რო იღებდი მონაწილეობას, გულით არ მიუდეკ, იმიტომ რომ თებშებს რეცხავდი ხელთათმანებით. და ხელთათმანებით ამბობენ, რომ ხელთათმანებით რო რეცხავენ თებშებს ვერ. არა, ის უბრალოდ კარგად მეცხავდი და იქ ნახავს, აი მწრაიწულს. ის ვითიც რეცხავენ ეს გოგოები არის ქიმია, ხელებს აზიანებს და მე ეგეთი ლამაზი. აი ახლა ნახოთ ქრისტიმ რამდენად კარგად დარეცხა თებშები. პირველ რიგში სამზარეულო უნდა იყოს ძალიან სუფთა და მოდით შევურგეთ ახლა საქმეს. ას თავადია წერი არის. Walking down the street, pretty woman, the kind I like to meet. See, we took it very good. Come to our car, it's corny. Like, it's a mess, mother. Bye, Pirate. Come on, you go. Yeah. Go, baby, push over me. She's
ისე მართლა თუ გამი ძალიან გამი აუ ეს კონფიდენციალური ვერდი გამარჯობა, მადლობა. ხალიცია, რა თქმა უნდა, კაფეებში და გამერებას, მაგალითად, აზერბაიჯანში ვიღავით წელს და ჩავჩიტი, ხალიცი და ვეხმარებოდი. პრეცხავდი. Pretty woman walking down the street, pretty woman. The kind I like to meet, pretty woman. I don't believe you. Ну მიყოლა ბოლომდე საქმე. კარგია, ხარისხიანი, თავი არის ხარისხიანი. ბატარი. იგა, ჩვენ იყავით დაგვარ. და სხვათა შორის, რო გაგვირდებოდით, აი ძალიან გულმოდგინეთ, ოღონ ნელა აკეთებდი ამას ყველაფერს. რატო აკეთებდი ნელა? არ ვიცი, არ ვიცი, ღელავდი, არ ვიცი, ნერვიულობდი, არ ვიცი, კარგად გინდოდა რომ გეჩვენები და მაყურებლისთვის რომ კარგად იცი ეს ყველაფერი. არა, ნელა საერთოდ არ ვაკეთებდი პირიქით. ხო, ისე შევედი როლში, რომ ბოლოს მართლა კამერის გარშე წმინდავდი ყველაფერს, ამან. მე თეფშების დავრეცხე სხვათ შორის. ანუ ყველაფერი გავაკეთე, იქ გადავაადგილე რაღაცები. ეს ჩემო წმენდილია სულ, როიცოდეთ. კიდევ შენი თეფშის გავრეცხე. ძალიან დიდი მადლობა, ანუ გამიხარდა ძალიან. დიდი მადლობა, კი, მაგიდაც გადამისუფთავე. მაგიდაც გადაგისუფთავე და ანუ საერთოდ მოხერხებული ვარ ძალიან და რომ მითხარი რომ არ ხარ რომ მოხერხებულიო, ძალიან მეწყინა და ამიტომ სპეციალურად ყველაფერს ისე ვაკეთებდი, გულმოდგინეთ. სახლში ალაგებ ხოლმე თუ არა? კი, რატომაც არა. მოიგონე. აი ესეთი ისა გაქრო. არა, მოიგონე, მართლა ვალაგებ. აი საახალწლო უბორკა, უბორკა, არ ვიცი რა ქვია. ეხლა რო გითხრა რომ მივალაგებ საახალწლოდ და წმინდა ყველაფერს, არა, მაგრამ ნუ ჩემ კარად და ჩემ ოთახს რაღაცებს ვალაგებ ხოლმე. ჩემი შვილის ყველაფერს მე ვალაგებ. არ ქონდა იმის კომპლექსი რომ დაუშვათ ხალხი ხედავ შენ ალაგებ. გაგოი მე უნდა იყოს მაგის კომპლექსი რო. აა, ზუზუ, შენ არ იცი ხალხს რა კომპლექსებია, გაგიჟდები. მოდი, იცი რა გავაკეთოთ, შენი ექსპერიმენტი ვნახოთ. და გამოვიტანოთ დასკვნა თუ როგორ გაართვი თავი ამ ექსპერიმენტს. დღეს დავიყო ტელეკომპანია იმედის გამვაგებელი და ნახოთ როგორ გამო. Ну, ძალიან არ მინდოდა ეს ყოფილიყო, მაგრამ არა უშვებს, ყოველთვის შემძლე მე გავაკეთე. როგორც მიქრა რაკეტკენ ცხინიანები არჩა. არ ვიცი როგორ კითხო, იცი მე რა მორიდებული ვარ. მითხარ, ნუ გერიდება. მოყევი, აი რო დაინახე შენი ქმრის ქორწილი რაკენი. ეხლა რო დამიშვა თავზე. მაგის ნიადაგზე დავიწყე მუშაობა დამაგებლად ხდები ის. პროტესტია ეს, თუ რა? არა, ღმერთმა ბედნიერი ამყოფოსია. ეს მეორე და სხვა მრავალი მას. ეხა მინდა რომ გიასტებში გავრეცხა. რა არის ეს ცოტა რომ დაგიფერფლებია საფერე. ეხლა რა გადაგიტე. ეს რა? ლალაკა. დაუდეს მე მეც თუ დავდგები აქ და ჩავწერ გადაცემებს. ან სტუმრად მაინც თუ მომიწოს იმედეს მე. ნილო, შეგიყავი სტილისტი ეძიკა და ესე იგი, სხვა პროფესიები შეიცვალეს, მე სახელიც, ხო? ხო, ნუ აი ახლა ედუარდი სტილისტი და მართლა იცი, იცი სტილისტობა? არა, მე რაღაცებს ხანდახან ჩვენი ედიკა, რომელიც ძალიან გვეხმარება, რომ მოწესრიგებულები ვიყოთ, რაღაცებში ძალიან დამეხმარა.
ანუ რამოდენიმე დღით ადრე. შევედი მასთან, თქვა რომ მეთქი იქნებ რაღაცები. ა გასავლა? ხო, მითხრა მეთქი არა, ერთხელ ვიყავ შესული თმას მისწერა და მეთქი ეს რაღაცებს ვლაპარაკობდით უბრალოდ. მაგრამ ესე დაემთხო რომ რაღაცა თქვენთან მომიწია მან პროფესიით მუშაობა. არასოდეს არ გიფიქრია რომ აი ყოფილიყავი სტილისტი თქვენ შეგეჭრა. ბავშვობაში ორამეზე ოცნებობდი ფეხბურთელობა და სტილისტობა. მა იტყუები ახლა. რა თქმა უნდა კი. თული პროფესია როგორ თული აღმოჩნდა, იმიტომ რომ მართლა აი სავარცხელი რომ მეჭირა და რომ უშრობდი თქვა თმას, სავარცხელი აი რაღაცა მივხვდი რომ ერთ ხო, ნუ არ ვიცი ხა იქ ტერმინოლოგიაში რამდენად სწორი ვიქნები ყოველთვის, მაგრამ მივხვდი რომ საკმაოდ თული პროფესია, იმიტომ რომ ეს ხელი აი მარჯვენა ხელი ძალიან დამეღალა, იმიტომ რომ ძალიან დიდხანს აი მარტო გაშრობას ვამბობ მე. იმ დანარჩენს აღარ დავარცხნას იქ რაღაცებს და ნუ საკმაოდ თული აღმოჩნდა თურმე და ედიკა ყოფილა ჩემ თვალში ყველაზე ძლიერი მამაკაცი. ანუ მე მინდა ვთქვა რომ სტილისტები არიან ძალიან ძლიერები. იმიტომ რომ მე ამ ხელა გამძლეობას მანიკას თუ გადაუწეს რომელიმე სტილისტი ხელსდოლე. მე ხო ხედავ გადამიწია აკერა. გენდობოდნენ ვინ დაგიჭდა და ვინ დაგიჭდა? არ მინდობოდნენ. აი ამ შესაძქმე და მივხვდი რომ თურმე აი რომ ბარდები სტილის უნდა აი ბოლომდე ასე თქვა მიეცე. მაგრამ რა თქვი ჩემს შეცვლილ პროფესიაზე? მებაღეობაზე? ა მე ვამბობდი რომ მეთქი რა არის, მეთქი მე მინდოდა მებაღეობა. შენ საიდან ქონდა ინფორმაცია რომ მე აგრალური მქონდა დამთავრებული? მე ეს ინფორმაცია მივიღე და არა მარტო ეს ხოთაშოვის ის რო კოჩა ჩერტყევის ისიც ხარ რა ქვია, შვილიშვილი. ეგეც ვიცოდი მე ხოთაშორის ანა მიტყოდი ბევრად ადრე ვიდრე შენ თქვი. მე რე ხალხმა ხუმრობაში გადარა, მაგრამ ნუ იყოს ეგრე ხა. ყოლას არ მიეცემა იქ ნიჭი რო რაც ჩვენ მე და შენ ვიცით. ვედა შეხო ძალიან დიდი. აა შენ თუ მე ფეხბურთი არ გეთამაშე. აუცილებლად უნდა გაგიტანო გოლი. საუს ფეხბურთის გუნდი ყავდა მეორე დივიზიონში და ვიცოდი რომ იქიღავი თავდასხმელი და არაერთი გოლი გაგატანილი. ეხლა აპლოდისმენტები გიას რომელიც იყო ფეხბურთელი და არავინ არის ის დღემდე. ეხლა ნახოთ სიუჟეტი და მაყურებელი გადაწყვეტს თვითონ როგორ გაართვი ამას ყველაფერს თავი. ყველაფერს მაყურებელი წყვეტს. მე ხა ამერიკა ჯაჯარინზე მერტი 5 წუთის წინ და მითხრა რომ რაც ექსპერიმენტში უნდა მიიღო მონაწილეობაო და აი მივდივარ ხოლმე ეს ექსპერიმენტი ჩავატაროთ და მე ჯაჯარინზეს უარს არაფერზე არადროს უარს არ ვეტყვი. მოვედი თაკ და მე რაღაცები უნდა დავიწყო ხა. სავარცხლები დებს აქ. აი ეს განსაკუთრებით ხუთს ნახეთ რა როგორი სავარცხელია. ეს არის პალეოლითის დროინდელი უნიკალური ნივთი, რომელიც ეძიტა აღმოჩენა არქეოლოგიური კაცების დროს. აი ეს არის მე-5 საუკუნის სტილისტის ვარსკენ ზაგარზიანის სავარცხელი, რომელიც იყო სტილისტი მე-5 საუკუნეში და ის ვარცხნიდა მაშინ თქვენ. ნუ ეს თანამედროვე აი სავარცხლები ჩვენ ვიცით, ყველას ნანახებია, ეს ვისითმებია ხა. ეს წამე ვიცნობ. გრიგოლია. ეს იგი ხოფერიას ხმები საქა გვაქვს, თაკო დღეს არ მოსულა. მოგძანდით. ეთიკა ჩატარი. ეთიკა დამთა, მოდი დაახლოებზე. აი, მე რემ მოვალმაში. არა, არა, იყავით. ერთ დამაპარაკეთ ხან ეთიკა მე ნდოს და თქვა რომ შენ მომსახურეო ჩვენ ხალხს. დიდო, კონდე შენ იმედი. რა თქმა უნდა, მე მინდა. დაჭიქი, დაჭიქი. თვითონ ჯაჯანიძე მეგონი ვინარი? რაღაცა რა უჭირს ექსპერიმენტში მიიღე მონაწილეობა, თვითონ წავიდა, დაიწყო მებაღეობა იქ ხა, აგრარულია დამთავრებული. ჯაჯანიძე როიცოდი ისე დაამთავრა საუ საქართველოს აგრარული უნივერსიტეტის, სადაც იყო 5-ოსანი. ინ შეს გნაც ესე ვაზე გაზებათე და ამდენსა ფენი, ისე სუპერ ფენი, ისე რა არის? $437 მივეცი ამაში, 50 კიდე კაპიტი. აა, ეს რაღაც შაოლინ სტაილი ხوار შემოვიღო, შაოლინი სტილი. თქვენ ხო? ხო! ხო! დიო! ოხ, თქვენი ყველა ქართველი ქალები. ლიტვერ გაშრა ეს რაც გიჟია. არ ვიცი, მე დიამ ჩემ სენსეის და მასწავლებელს გავუმართლებ მე დიდი. ორი კატოედი გამასწო, კატოკატეში, ედიკა, ჰარკატომათე, ჩატიარა, სტილისტა, ჰაჭკოტე. ყველა კლიენტი ჩვენთვის არის ძალიან მისაღები. ე
ეგო, შენ მიყავი ოპერატორი და გეჭირა კამერა ხელში, თან ამწე, ყველაზე რთული. ძალიან დიდი, ყველაზე დიდი კამერა მეჭირა. ყველაზე დიდი კამერა გეჭირა და თან ძალა უნდა ამ კამერას. როგორ გაართვი თავი? არ ვიცი, ხა მე ვცდილობდი რომ კარგად გადამეღო, იმიტომ რომ მთელი საქართველო უყურებს ამ გადაცემას, ყველაზე რეიტინგულს და ჩემი პასუხის გებლობის ქვეშ იყო, როგორ გამოჩდებოდა თითოეული თქვენგანი და საერთოდ ზოგადად. აი ახლა მაგალითად მე დარწმუნებული ვარ, როცა შენ შოუში ოპერატორები იღებენ, ეუბნები ხოლმე რომ რაღაცა კრუპნად არ ამიღო, ეს არ ყოფე, არის ესეთი რამე თუ არა? ფართოდ არ ამიღო. არის? მიშა, არაო. არა, ანუ პრეტენზია არა გაქვს ოპერატორებთან. აი ახლა ფართოდ არ ამიღო და ჩვენ ისეთი ოპერატორები გვყავს, რომ ჩემი კარნახი მათ არ მჭირდება, არ ჭირდება. ზუსტად ვიცი, რომ ისეთი რაკურსი თუ მაქვს მე პირადად, რომ არ მომეწონება, იმ რაკურსით არ გადამიღებენ, ცუდ კაცს არ აიღებენ ჩემსას, ასე რომ ჩვენ ოპერატორებს ეს არ ჭირდება. ეხლა იცი რა არის? ეხლა ვიყურებდი და ვფიქრობდი, რომ აი რა რაკურსი უნდა აიღონ შენი, რომ ცუდად გამოჩდე. აი იყო სანამ გავიკეთებდი ამაზე მარჯვენა პროფილის 3-4-ი და ეხლა აღარ არის ეგეთი რაკურსი. ერთადერთი შენიშვნა და ერთადერთი მინუსი ამ ექსპერიმენტში იყო ის, რომ არ ამიღე ისე კადრი, რომ მე მაღალი ყოფილიყავი. მე აქე ვიხუმრე, ამა დაუძახე ყოლას, რომ გია ისეთი დაჭერილი მყავს, ისეთი კადრი თქო, რა კითხვის გინდა დაუსვით თქო. აჰა, აქეთ მომიწყე სკანდალი, ხო? Ну, აი ეს შემეცოდა, ეხა ხალხი ვერ მივხვდი თავიდან, რატო ისხდა ამდენი ლამაზი ადამიანი და მეც მინდოდა მათ დავხმარებოდი და. ა დღეს შენ იყავი ანგელოზი ოპერატორი. ეგეთით არ მინდოდა ეხა მთლა. ნუცა, შენ იყავი მძარეული. სარეული კი. საერთოდ იცი საჭმელების კეთება? არა. არა? ჯერ არ დამჭირდება, ეხა ისეთ ასაკში ვარ, რომ ყველაფერს ზედა მიკეთებს და როცა დამჭირდება, ალბათ მაშინ ვისწავლი. დედა რას გიკეთებს? ეხო დედა რო სახში არ არის, შენ რა შვები? მე ძირთადად ცუ დიეტაზე მიწევს ყოფნა, ამიტომაც ისეც არაფერს არ ვჭამ, რომ კვერცხი თუ გაქვს შემწვარ? კი. როგორ იწვება კვერცხი? აბა ახლა ძალიან კარგად, აი მე ვიცი ძალიან კარგად. ორივენაირად ვიცი, რა თქვენიც ვიცით და ისინიც ვიცი, რა ქვია. მართლა? შეგძნება როგორი იყო მზარეულს, დადიოდი სამზარეულს. რაღაც მეშინოდა, ნერვიულობდი სხვათა შორის, რომ ხო, აი მე ვერ გავრისკე სხვათა შორის ჭამა, ესა რა ქვია, იმედის სასადილოში გავაკეთე და მიუტანე თანამშრომლებს და გასინჯა და სხვათა შორის მოეწონათ. აი პირველიც დაიყო და კარგად გამომივიდა. უნდა მოვირგო მზარეულის პოზიცია. ამე არავის არ გირჩევთ რომ გასინჯოთ ჩემი გაკეთებული საჭმელი, მაგრამ მაინც გავაკეთებ და ხოთ როგორ გამომივიდა. ეხლა ამიტომ პამიდორი, თუ არ დაჭერ პამიდორი, როგორ დაჭერ? მამაზე. შუაზე. შუაზე. აი ესე გავარჩევ ხავს, მერე დავჭრი. მოიცადე, კაი. აი მე ძიმა. ეხლა უნდა გავაკეთო მწვადი. გამოვიღებ მაცივრიდან ესე და ავიღოთ ეხლა ჯოხი, წამოვაცოთ ეს ხორცები. ჩემი საუბარი მზად არის და არ მგონია ვინმე ჭამოს თავისი ნებით, ამიტომაც მე თვითონ გავუტან ყველას ჩემს სალათას და ყველას გავასინჯებ. ნახოთ როგორ მოეწონებათ. თქვენ უნდა გაგასინჯოთ ჩემი გაკეთებული სალათი. ხო მოიწონეთ? არა. თუ ქართველობა, ქართველობა იყოს. ხო კაია. აკეთებ აკეთე. შენ ხახის დაჭერის დროს პიროდი. იმ დროს თვალები რო გეწოდა, თვალები რო გეწოდა იმ დროს, დააფასე დედაშენმა, რამდენჯერ დაჭრა ხახვი? კი.
მთელი ცხოვრება და რამდენჯერ იყო. ნამდვილად აი გავაკეთე ეს ხახუც დავჭერე პომიდორიც და დავაფასე ნამდვილად თითოეული დიასახლისის შრომა და არ ვიცი თითოეული მზარეულის. იმიტომ რომ მართლა ძალიან დიდი შრომაა და მართლა ნიჭიც გჭირდება იმაში რომ კარგად გამოგივიდე საჭმელების კეთება. მე ვფიქრობ რომ ამაში ნიჭი არ მაქვს. ყველაზე მეტად რომელი საჭმელი გიყვარს? იცით რა, მე ძალიან მიყვარს მეგრული სამზარეულო და ჩემი მეგრელია და ყველაფერი რაც არის მეგრული და მწარე, ყველაფერი მიყვარს. მწარეა მაგაც, მწარე. ხო, მწარე. ნუ წაშენ წარმოშობი წაიდან ხარ? მე მთიული ვარ, მამის მხრიდან და დედის მხრიდან მეგრელი. ხინკალიც მიყვარს, მაგრამ უფრო მეგრულები. კეთება თუ იცი ის გაკითხო, გაგებული რო გაქო ხინკალი? არ ვიცი. ერთი სიტყვით ყველა იტყვის ახლა აი შედი გათხოვების დრო რომ მოვა თიული გოგო რომელმაც არ იცის ხინკლის გაკეთება. ვისწავლი ყველაფერი წინა ჯერ 18 წისო. კარგი. ზუზუ მოვიდა შენი დრო ტკბილი ლუკმა. შენ ისეთი ნიჭიერი ხარ. ორი პროფესია მოირგე რა. ახლა მაინტერესებს ერთი მეშემცვალე ეს ძალიან ის იყო ახლა ექსპონტატები. მეტი შემიძლია და დარბაზი გაახურე. ამას ხო იცი მეორე ეს პროფესია დარბაზის გახურება რამდენად რთულია და რა საინტერესოა. იცი რა მე ძალიან გამიხარდა რომ არ გამწირე თქვა რაღაც შენ გაველოდებოდი რაღაცაობას უბედურებას რომ მომცრაა ჯადო გააკეთე წადის რაღაცას ველოდებოდი. შენ გონია მე ჯადოს კეთება ვიცი. არა არა მიდი აბა რაღაცა შენ ხო შენთან ხო ხდება ეს. წინაგან ჯერ მოყევი წამყვანობაზე თუ არა. აწი უნდა გითხრა რა უნდა გააკეთო. მე ვარ დიდი ის რა ქვია მადლობელი რომ ეს ხო ეს მეტაშე თუ რა ვიცი რაც ვიყავ გამხურებელი. ეს არ არის ჩემგან შორს ჩემ პროფესიისგან წამყვანობა ასე ვთქვათ. ხო და ეხლაც მიმყავს ცოტა ფულიო მომაკლდება რაღაც მივრბივარ ხომ კორპორატულებს და რაღაც მე სულ მიმყავს ახლა ეს ტელევიზიით არა მაგრამ არ არის შორს მოკლეთ რა ეხლა არ ვიგძენით აბი გამიხარ. და რა მაინტერესებს? ეს კი არა დღესდროის ეს ხო გასაგებია ის მეტაშეობა. არა მართლა სერიოზულად გეკითხები შეგრძნება რა იყო იდექი ჩვენს ძალიან წარმატებულ ადამიანებთან და უნდა დაგესვა კითხვები. რას ფიქრობდი? რა შეგრძნება ქონდა? ღელავდი? იცი ღელავდი ერთ რამეზე რომ ალბათ წამყვანი ხარ და გრილო წამყვანია და წამყვანი გამ სახიობია მაგრამ და იცით რომ გადაცემას როცა იწყებ და ელოდები სტუმრებს რაღაცა ერთი დღით ადრე მაინც უნდა იცი რა უნდა კითხო და მე ან თემა უნდა იცოდე. ბევრს თქა, ბევრს თქა. ხო, ან თემა უნდა იცო და მე მიდი მიდი და რა რა იცი რა რა მომზადებული მაგრამ ხა ესე ექსპლუატაც ხო ცოტა მაგრამ ნუ ეს ძალიან კაია გამისწორდა. მოგეწონა? რა თქმა უნდა. ეხლა ჩვენ ექსპერიმენტში ვნახავთ როგორ გამოგივიდა დარბაზის გახურება. აიხლა ვნახოთ ჩვენს ექსპერიმენტში. ეს ერთი დღე უნდა ვიყო რაღაცა სხვა პროფესიის ადამიანი. დავედი ეხლა. მე მგონი გამოდი. ზუზუ ბეჯაშვილი, გავამხნევოთ პირველად არის ამ როლში და ზუზუ გეტყვით ჩვენთან. მოგესალმებით. აი ხარ ეს უარ გონია რა დიაჯაჯანის შოუში გონია მაგრამ თქვენ გეძლოთ თქვენ ხარ. მე მინდა თქვენი ძალიან დიდი აპლოდისმენტები ძაან ხო. ის ხედავ ანა ანა იმის გარდა რომ ანა ჩემი მეგობარია და ძალიან მიყვარს. მე ვიცი შენისაც ბალეში გობ და მე ბალეში გობ. თი ე ლი ანა მაგარი სუპერ გობია. ის ბალეში ხო? მარიტა. მარიტა, მაგარი გოგო. ის მე გულ ძალიან გულ შემატილებ ხო? ის მონაწილეს რომ შეიძლება მართლა რეალურად ვაკეთო. რეალურად ჭირდება თქვენი გამხნევება. თქვენ ხართ შოუს მონაწილეები და აი არაფერი არ აქვს, ბევრი პოზიტივი გამოიგოთ. ერთხელ კიდევ ძალიან დიდი აპლოდისმენტები აი ყველაზე მაგარი ნომრისთვის. არ გაჩერდეთ ხო? რა მაგარია თქვენ აი ზენებია მოდის და გულში რა გავიგე ხო? დაკეთე. ნუ არავინ არ არის არაფერი დასწრული, თუნდაც მე. ანუ შენ იმუშავე მე ვიყავი მიმტანი 6 თვე. მე კიდე ერთი პერიოდი არასამთავრობოში მუშაობდი. მანამდე ფეხბურთელი ვიყავი, მე კიდე მიმტანი ვიყავი. ერთი პერიოდი ქუჩის მუსიკოსებთან ერთად ვიდექი ხოლმე. ანუ რეალურად ჩემთვის რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია იყო, თქვათ, წარმატებული, მაგრამ ეგეც პირობითია.
თავი იყო ბედნიერი და ხა სად იქნება ბედნიერი ეგ უკვე სხვა თემაა. რომელიც მზად ვარ ნებისმიერ პროფესიას მოვკიდო ხელი. რა არის იცით იმის გარდა რომ დაუშვათ მაყურებელი გაერთო და ნახა თქვენ როგორ ითვისებდით სხვა პროფესიას არის ძალიან ხშირად ადამიანები თაკილობენ სხვადასხვა პროფესიებს და დარწმუნებული ვარ თუ ყველა თავის საქმეს გააკეთებს ძალიან კარგი მე არ მესმის რა მაგალითად კაცი ის უფრო არის რომელიც მაგალითად მიმტანად მუშაობს კაცი ის უფრო არის რომელიც თქვათ ქუჩაში დგას მუსიკას უკრავს და თქვათ ნებისმიერ ინსტრუმენტზეა ნებისმიერ შენ როგორც თქვი სათაკილო სამუშაოს ასრულებს და ოჯახს არჩენს ეგ უფრო კაცია თუ რომელიც ამ ყველაფერს თაკილობს არაფერს არაკეთებს და ქუჩაში დგას და ოჯახს ვერულის და ლარიანს ხოლობს აბსოლუტურად პატივსცემ ყველა სფეროს, ყველა ანუ ყველა პროფესიას. აი ამ ყველაფერს ახლა ჩვენ სადაც ხედავთ, მათი აწყობილია და ძალიან ისეთი მძიმე და რთული სამუშაოა. მანიკა. რომ ნებისმიერი საქმის კეთება სჭირდება შრომა და შრომა რაშიც იდება იმას ყველაფერს ვაფასებ რა თქმა უნდა ნებისმიერი პროფესია არის რა თქმა უნდა ჩემი მხრიდან პატივსაცემი ანუ ნებისმიერი ადამიანი რომელიც შრომობს კრისტი თავი არის უნდა ქციავენ და უნდა გიყვარდეს და უნდა გიღირდეს ეს ყველაფერი და რა თქმა უნდა არ უნდა გეთაკილებოდეს საერთოდ რა უნდა გეთაკილებოდეს ანუ არაფერი არ არის აქ სათაკილო. სათაკილო ის არის რომ მათხოვა არის ხარ, თქვათ ან რაღაცა როგორც თქვათ იგომ არაფერს არ აკეთებ და რაღაც აკეთ რაღაცა გინახავს დედა ან мама. გაცეთილი ფრაზაა და ხშირად იუმორში ვამბობთ ხოლმე, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ ძალიან დიდი ჭეშმარიტება დევს შრომამ შექმნა ადამიანი და მე დარწმუნებული ვარ რომ ამას უფრო ზუსტად გავიგებთ. ეკო. იცი რა, რას ფიქრობე ხა აქ, რა თქმა უნდა, ვიზიარებ ილომ ძალიან კარგად დაიწყო ამ ყველაფრის ჩამოყალიბება. იყო პირველი, მაგრამ რადგან ხედავთ სტუდიაში, მოდი აი ამაზე ვისაუბრეთ, რადგან თან მე ვიყავი ოპერატორი. მე დღეს არა, ყოველთვის ამას ვამბობ, რომ ყველაზე მეტად, თქვათ, აი, როდესაც ეთერში არ ვარ, თქვათ, დროის გატარება მიყვარს იმ ადამიანებთან ერთად, ვინც კადრს მიღმა და კაცს უკან არიან. აი, ნაძვის ხესავით არის. ჩვენ ვარ, თქვათ, რაღაც ბოლო, ხო, აი, ნაძვის ეს რა ქვია, არ ვიცი. კენწერო ხო აი რო ადგამენ სათამაშოს და დანარჩენს ყველაფერს აკეთებს ის ხალხი თუნდაც აი ეს ადამიანები რომლებიც დეკორაციას აწყობენ ოპერატორები ხმის რეჟისორები ძალიან ბევრი არიან დამლაგებლები მზარეულები იმისათვის რომ ბოლოს ის ჩვენ დაგვადგან თავზე და შემდეგ იყოს ერთი ლამაზი ნაძვისხე აქეან გამომდინარე ჩემთვის პირადად აი ეს ადამიანები ვინც ბევრად მეტ შრომობენ ვიდრე სხვები და მითუმეტეს არჩანან არიან უფრო პატივსაცემები, ვიდრე აი ხალხისთვის მაგალითად რა მე რო ვიყო ჩოვლები, ვიდრე მე და შენ. ანუ ხომ ისწრა საქმე. ლუცა, მე რა ვი, მე სრულიად ვეთანხმები ეკოს, ძალიან კარგად ჩამოაყალიბა, მე ზუსტად ესე ფიქრობდი და მე ზოგადად ყველა იმ ადამიანს. ნებისმიერი არიან ჯერ ერთი ისინი, ყველა ვინც არჩანა. ხო, ყველა იმ ადამიანს, საერთოდ ნებისმიერ პროფესიაში ვინც შრომობს, ყველა იმ ადამიანს ამ ძალიან დიდ პატივს ვერ ვიტან მსაქმურებს და ნებისმიერი საქმე, რასაც აკეთებს ადამიანი, ის იმ საქმეში რაღაც შრომას დებს. ამიტომაც მე ყველა იმ ადამიანს ამ ძალიან დიდ პატივს. მერტო ჩემო, ეს ადამიანები რო არ იყვნენ, რო არ იყვნენ მზარეულები, მიმტანები, ის ვინც ალაგებს, ხო ჩვენ ესე ხო არ ვიქნებოდით. კი, ჩვენ ძალიან ბევრი მეგობარი, მაგალითად, ვისაც პატარა შვილი ყავს ჯერ კიდე პატარა, უნდათ რო თქვა სანამ რაღაც პროფესიას აირჩევენ და სტუდენტები იქნებიან, აი იმ დღეს საუბრობდით უბრალოდ რომ როგორმეო მინდა ის ჩამოუყალიბო ის მენტალიტეტი რომ სადმე იმუშაოს ან სასტუმროში ან კაფეში ან ბარში რომ შეეჩვიოს დამოუკიდებელ შრომას და თქვათ თავისი სამყოფი რაღაცა ფული ქონდეს სანამ ის სტუდენტია და შემდეგ უკვე თვითონ აირჩევს თავის ცხოვრების გზას იმიტომ რომ ზოგადად ყველა ადამიანი თუნდაც აი ის ტიპები რომლებიც ქუჩაში დგან ან უსაქმურად და არა აქვთ ელემენტარული პული პურის ფული ისინიც თვითონ ირჩევენ ამ გზას იმას რომ არ ქონდეთ პურის ფული და ჩაკუზულები ეზოში ისხდნენ ერთერთ რა შემიძლია ვთქვა რომ ჩემი ძალიან დიდი პატივისცემა მინდა გამოვხატო ყველა იმედის დამლაგებლის მიმართ ნამდვილად ძალიან ვაფასებ იმიტომ რომ მართლა ძალიან დიდი შრომა არის ეს ყველაფერი და ნამდვილად არ არის სასირცხვილო და პირიქით ძალიან მიყვარს ყველა და ძალიან დიდ პატივისცემა დიდი მადლობა ზუზუ შენ განსაკუთრებული მადლობა იმიტომ რომ შენ დაიწყე ამ გადაცემის წაყვანა არც ყოფილა ფორმატში რომ შევნა დაგემთავრებია, მაგრამ მადლობა იმისთვის რომ ჩვენ იღებ როგორც მე გიღებდი ზემოდან. სერიოზულად.
წამიც რა არის, მე მაინც მგონია ესე, რომ ის საქმე უნდა აკეთო, რაც გიყვარს. Да, თუ აკეთებ იმას, რაც არ გიყვარს, ეგარი საშინელი. ხო, მაგრამ უნდა მოსინჯო ის, რაც არ გიყვარს ზოგჯერ. მე ეს მომისინჯავს და რაღაცები, არა, შეცდომებზე, არა, იმ სახეობების გარდა ცხოვრებაში არაფერი დომებია, მაგრამ როცა არ იყო ამის საშუალება, რაღაცებს ახლოს მაინც სულ აკეთებ. მაგრამ ადამიანმა ხარაც არ მოგწონს და ალაგებ, იმიტომ რომ მათი ხო ხდები ძალიან არა მე მითხა გულუსურვა, ეხა ძალიან კარგი, ეხა ძალიან ადვილია თქვენ ვიდან ზიხარ და ეცი რა დამოგებია არა ადვილი არა მე ზოგადად არ მოგწონს ისო სასირცხულო არის სასირცხულო არაფერი არ არის მაგრამ მე შენ ვერ გისურვებ ეხა რომ დამლაგებელი იყო ეს დამლაგება მაგრამ სწორედ ეს არის დასაფასებელი და პატივისცემას ეს იწევს ჩემში რომ ის ადამიანი შრომობს იმისათვის რომ ელემენტარულად საჭმლის ფული ეს რა თქმა უნდა ეს ჩვენ ფულის გარდა თან თუ სიამონებას მიიღებს ეგეც კარია ხო ანუ ახლა ჩვენ სოციოლოგიურად თუ მიუძღები რა თქმა უნდა ახლა მე სწავლავ და მართლა თუ მომშივდება გავლეცხავ კი არა იმას მიუძღებით და ლარის კურსით ხო საერთოდ რაღაცაში ვართ ხო და მე სხვა რამის გქონდა მე მაინც მინდა რომ პოზიტიურად დავამდო ვისაც რა საქმე უნდა ის აგიდოს და ამის ქვეყანამ თუ რა ვიცი სადაც ცხოვრობთ რაც ქვია იმის საშუალება გქონდეს რაც სიამონებს ეს უნდა გააკეთო დიდი მადლობა თქვენ იყავით დღეს წარმოგდენილი სხვა რა კურსით რისთვისაც მადლობა ჩემგან და მაყურებლისგან. ოთხწლიანი ქორწინების შემდეგ რუსეთში მოღვაწე ქართველი მომღერალი ირაკლი ფირცხალავა ცოლს დაშორდა. ექსკლუზიურად სხვა რაკურსში ის თავის ვაჟს ალექსანდრეს გაგვაცნობს. Спасибо. Ну что, порепетируем? Да. Новорожденному сыну посвящается. ოთხწლიანი ქორწინების შემდეგ რუსეთში მოღვაწე ქართველი მომღერალი ირაკლი ფირცხალავა ცოლს დაშორდა. ამის შესახებ რუსული პრესა იტყობინება. განქორწინების მიზეზი უცნობია, თუმცა ფაქტია, რომ მომღერალი მამის ამპლუაში თავს კარგად გრძნობს. ექსკლუზიურად სხვა რაკურსში ის თავის უმცროს ვაჟს ალექსანდრეს გაგვაცნობს. პირად ზამთარს ვიყავით და ილია დავაყენე თხილამურებზე. საშას ვიჟე რადრეა. სანდრო მარტო ციგებზე გადავდა. ივლისის შუა რიცხვებში დედამისი წაიყვან საფრანგეთში. ზღვაზე და აქ ნახო, შეიძლება ერთი კვირით ბათუმში ჩავიდეთ. თუ кай ამიდები ინდრო შაშან ზაფხულს ვიყავით რაჭაში პირველად ეს პირველად ვიყავ ჩემთვის რა ვიცი ჩემთვის ყველაზე მაგარი კარფია ბავშვებთან ერთად ყოფნა ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი რომ ქართული იცოდნენ როცა გაიზრდებიან ძალიან მენატრებიან ბავშვები ყოველდღე ვხედავ როცა მოსკოვში ვარ მაგრამ ხშირად მოსკოვში არ ვარ და მენატრებიან და ეს თქვენ ახევარი ჩემთვის არის აი როგორც რა ვიცი ანუ ბავშვები დედასთან არიან კი კი დედასთან არიან მაგრამ ახლოს ცხოვრობ ბავშვებთან და როცა მოსკოვში ვარ როგორც ვთქვი ყოველდღე ბავშვებთან ერთად ვარ Моди чем-то. Макдонс, Сакартвело. ერთად ვარჯიშობთ, მათ ბავშვობიდან ვასწავლის სპორტულ ცხოვრებას, რადგან ფიზიკურად ძლიერები იყვნენ. მე ბავშვობიდან მუსიკას მივყვებოდი და სპორტთან შეხება უკვე დიდ ასაკში მომიწია, რადგან ფეხბურთი ყოველთვის ძალიან მიყვარდა. როგორც მომღერალი დაგვპირდა, იგი ვრცელ ინტერვიუს მის პირად ცხოვრებაზე და კარიერულ გეგმებზე, შემდეგ გადაცემაში უკვე სტუდიაში მოგვეყვება.
ჩვენი გადაცემა დასრულდა. ყოველ ხუთშაბათს 22 საათზე სხვარა კურსი გია ჯაჯანიძესთან ერთად. ვიყურეთ. Waiting for the shipping call.